გადაღებების დაწყებამდე ჩემი ავტომობილი გაფუჭა. ან რაშვები როგორ ახარ? კარგი, ჩე როგორ ხარ? ბიჭო, კარგი, შეგიძლია გამომიარო, ჩეკმა ამინ თუ არა და ყველაფერი გაუკეთეთ. კი გახსოვს გუშინ და რამე სერიოზული პრობლემა არ ქონდეს. მე კი გამოგივლი, მაგრამ მე სამსახურში მივდივარ და ეგ უნდა გააკეთო, დიაგნოსტიკა სჭირდება ეხლა. ბიჭო, ვერ ფიზიკურად ვერ მოვიცლი, იმიტომ რომ ეხლა სამსახურში უნდა გავიდე, მე საღამოს გადაღება გვაქვს და მანქანა გვჭირდება აუცილებლად. ხო და თეგეტაში დარეკე. ბიჭო, კიდევ რეკავ, მაგრამ არ ამაქ თქო დრო რომ მივიდე და დაავტომო მანქანა, მე წამოვიდე. პერსონალური მენეჯერი გამოიწახე და გაატანე ავტომობილი და გააკეთებენ, შეუძლებლად მოგიყვანენ რა. გიორგის დახმარებით აღმოაჩინე თეგეტას კიდევ ერთი სერვისი. პერსონალური მენეჯერის სახით, რომელიც მოდის, მიიღავ შენი ავტომობილი თეგეტაში, აკეთებს და გიბრუნებს გაკეთებულ ავტომობილს უკან. უი, რამალე მოხვედით, რა კარგია. როგორ არის თქვენი ავტომობილის პრობლემა? გამართულია. რა ჭირდა რა? კატალიზატორის სენსორი იყო დაზიანებული. ბენი მგზავრობას გისურვებს. მადლობა ძალიან დიდი, გაიხარეთ. ჩემი ავტომობილის შეკეთების შემდეგ გავეშურეთ 70-იან 80-იან წლებში. რას 94 წელს გამოშვებული BMW E24. მართვის თავისებური სტილი აქვს, აგრესიულია, სპორტული ხასიათის არის, ვიზუალურად ძალიან გამორჩეულია, არ არსებობს სადმე გაიარო და ვინმე თვალი არ გამოგადევნოს. ყველგან ყურადღების ქვეშ ხარ, როდესაც მართავ BMW-ს მე-6 სერიას. ცხრა 70 წელს აუდიმ გადაწყვიტა, რომ BMW-სთვის და Mercedes-ისთვის საკადრისი პასუხი გაეცა და შეექმნა ავტომობილი, რომელიც იქნებოდა განსხვავებული. რომელსაც ექნებოდა განსხვავებული ფორმები, იქნებოდა დახვეწილი და როდესაც შენ ამ ავტომობილს შეხედავდი, მასში ჩაჯდებოდი და გაივლიდი, ძალიან დიდ ემოციებს მიიღებდი მისგან. სწორედ ესე შეიქმნა Audi 100 Coupe S. Mercedes SL-ი, რომელიც არის 87 წლიანი, ეს არის ძველი ლეგენდა. კლასიკური ავტომობილი. 80-იანი წლების ავტომობილი, რომელმაც გაუძლობ დროს იდეალურად არის შემონახული და ზედიზედ უკვე მეორედ მომიწია Mercedes-ის გატესტვა და სიმართლე გითხრათ, ძალიან მომეწონა ეს ავტომობილი. როგორც ასევე სიარულის მანერა, მართვის მანერა, შიგნით ინტერიერი ხარისხიანი აქვს, ტყავი აქვს ძალიან ლამაზი და სასწაული. ძალიან გემოვნებიანად არის დამზადებული ეს ავტომობილი. რა შეეხება მის ინტერიერს, დიდად არ გამოირჩევა ინტერიერი. იმ დროს ესეც ფუფუნება იყო, მაგრამ უნდა აღვნიშნოთ, რომ ამ ავტომობილს აქ კლიმატ კონტროლი ამ ავტომობილს.
ძალიან რომ არ ჩამოურჩენოდით, არც 2021 წლის მოდელი გამოგვჩენია. ახალი Toyota Prado. Toyota Prado 2021 წლის. ქალაქში გადაადგილებისას საკმაოდ კომფორტულია ავტომობილი. არის 2.8 დიზელი. ვერ ვიტყვი რომ ამ ავტომობილს სიმძლავრე აკლია, საკმაოდ ძლავრი არის. თავის თავს და ასე ვთქვათ, ძარას კარგად ერევა ეს ძრავი. პირველი რაც ყველაზე ძალიან მომეწონა, ეს არის ძრავის სპეციფიური მუშაობა, ანუ აი ეს დიზელის ხმა, რაც ჯერ შემთხვევაში დიზელის ძრავის მქონე ავტომობილებზე გვხვდება ხოლმე. საერთოდ ვერ ვამჩნევ და არ მესმის აი ეს დიზელის ხმის სპეციფიური, ასე ვთქვათ, რაკრაკის ხმა. ძალიან ჩუმია, ძალიან წყნარია და მუშაობს ბენზინის ძრავით. საკმაოდ კომფორტული სამართავია, ინტერიერიც საკმაოდ დახვეწილია. ზედმეტი არაფერი არ არის ინტერიერში, ყველაფერი გაქვს იმისთვის, რომ კომფორტულად იგრძნო თავი და გადაადგილდე როგორც ქალაქში, ასევე ქალაქგარეთ. და ყველაზე დიდი პლუსი ამ ავტომობილის ჩემი აზრით სხვა SUV ავტომობილებისგან განსხვავებით არის ის, რომ საკმაოდ კარგად უმკლავდება ნებისმიერ სახის უგზაობას. ასევე ირაკლისთან სტუმრად ინფლუენსერი და მომღერალი ყავდა. ყველა წესი დაიცავი, მოკლედ, როდესაც მეორე ხარისხოვანი გზიდან გადმოხედი მთავარ გზაზე. ბევრი გოგო პირდაპირ აი ამ სარკეში გაიხედებოდა, წამოვიდოდა და ანჩარ მაგას ანჩარ გამოცდაზე ვარ ხო? ცოტა ამნერვიულდავი. ხედა შეიძლება რაღაცები დავარღვიო. არა, თან თავისუფლად. ერთხელ გამახსენ და აი ქვიყავი სადღაც ჩემთვის არანაც რომ უკანში ვიყავი, რუკით მოძრაობდი ჩაში და რაც მაჩვენა რუკამ თურმე ყოფილა ერთ მხრივი არის სწორი. ცალმხრივი. პროცემი არ მინდა და მეთქვა და ვითომ გამოვარცხა. იყოს პროცემიც რავენი. თქვენი ფავორიტი სიმღერა რომ წაგვიგინო თუ შეიძლება. აიცი რა, უამრავი ფავორიტი სიმღერა მაქვს თქვენ, მაგრამ თქვენ პირადი? გაგსურველი ჩემ პირად ხო მოგასმენი. არც ჩვენი სტუმარი უნდა გამოგვჭეს. დავით თედელური, რომელმაც თავისი ხელით გააცოცხლა 1973 წლიანი Audi 100S. ძალიან ძნელია შექმნა ავტომობილი, რომელიც იქნება ლამაზიც, შეუნარჩუნო ორიგინალი დიზაინის ყველაფერი და ასევე უნდა იყოს კომფორტული. ამ დაკეთება არის ძალიან ძნელი. ეს საკმაოდ კომფორტული არის. კი, იმიტომ რომ ზუსტად მაგ ხრივ იყო მიდგომა, ჩემი სურვილიც ეგ იყო, რომ ავტომობილი ყოფილიყო თანამედროვე გზებისთვის კომფორტული. შორგზაზე სამოძრაოთა დისკომფორტი არ უნდა შემქმნოდა. ანუ ყველაფერი გააკეთე შენი ხელი, თუ ყავდა ვინმე ხელოსანი, გაყავდა ვინმესთან. ამ ავტომობილის 90% გაკეთებულია ყველაფერი ჩემი ხელით, გარდა საღებავის და კერო არ ვიცი. ფერი რა იყო? ორიგინალი ფერია. ყვითელი რაც იყო ეს. დაგველოდეთ ჩაბაც 22 საათზე. BMG-ს, Forbes-ის და BMG Auto-ს სოციალურ გვერდებზე.